Sul oriode dris tinda fuznebuli fondi comagi dris sabanco angarishis gareshe darcha. Controlul spălatam fondii sacmianobași politicuri da finanțează și să chipsa cartoful canonis dar voi avea voci nata și să vă miset comagis angarish adaga dată. Controlul spălatis ganor de bit mizezi uscoiti din mirebuli și muzidulba. Și udmet mai s-a gândit și fondii angarish de uscoiti din sacartoful conservativului partii sagarios urtiertobatam din izbizine Giorgovianis mier romelis politicuri coaliția cartului oțneba democratiului sacartoful eurieda. Și droda da ca și rebuli cartului oțnebis gegmentan ganhurțel da otmuzla atiatasi euros odenobis tranzacția. Politicuri da pina se vișe să hepca unde vă obiți dați sus drumul opis miznit, pina suri monitoringi sam sa cum mi-i roga dați cu teleba gamu irenos, ca nu de vă obiți mince buli upleba da da a cadavos, fondi comagi zangarișe, vi agrete da na hurțelos, fondi spina suri sa cmiano vis monitoringi da șesa va misi administrațiului gonis zebe, bine cum mi-a controlul spalat izgan sa de vași. Vera persit cu sacratul ca unde vă obiți zalos politicuri miznit, politicuri partii iz hridam, irdapir, asevi arab, irdapir, pul, ispasie, nicagal, discua conebis, conebrivi uplebis, om sa hurebis, an soara ime upirate sobi șetavazebas. Tapire, bascadat se mazan gacevas. Amastan imave kanonit mzgavs mokhmedebam shesazloa pasuxisgeblobis kveč daaqinos ara marto politikuri partiis tsaromadgeneli mat sasargeblot mokhmedi pirebi, aramet materialuri siketis mimrebi pirebits. Rasizav kanoni mkatsria, magram unda axsultes. Vizina Giorgovianis, rogorc controlis palatis ganshadebashi anatkomi, mchidroda dakavshirebuli kartuli otsnebis gegmentan, rasas avna nishnodes es fraza. Shesabamishas mas pirdapir, aseve ara pirdapir pulis pasiani kagaldis sva konebis konebrivi uplebis momsakhurebis an sva raime upiratesobis shetavazebis dapirebis gadatsemis an gatsebis upleba ara aks. Kartuli otsnebis gegmentan mchidroda dakavshirebuli kidev erti vizina, Ivanishvili. Shesabamishas ar zmas aks upleba adamianuri enit tovitqvit vinmes rame mistses. Tumsa sul chotakhnis zina aghmushta rom man mains es chaidina. Pirvali chem mizani iqo mosqliro didi madloba metkvat gamzavrebis tin baton bidzinastvis imitoro es is adamiane unots udidesi tsqvili sheitana faktivrat man daafinanses mteli chveni sakartvelos dgheebi ik da patriarkhis shemobzaneba parishi ari gamotsionloba romesats unda ro gamotsces patriarkhis natsarmoebebi da e chven chavdivat qvelan erti 200 katsi chavdivat da e baton bidzinas damsakhureba didi madloba Ivanishvili da finanțebuli 200 adamianidan 198-ის ვინაობა ჩემთვის პირადად უცნობია. დანარჩენი ორი კი პაატა ბურჭულაძის განცხადებიდანაც ადვილი დასადგენია. თვითონ მსოფლიო ბანი და უწმინდესი და უნიტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე. ქალბატონ მოგელაძე შეუძლია ორივე დააჯარიმოს. კანონი ამას მოითხოვს. Controlul balotei temas, sota mogujenebi da obrundebit, manam deki dris ert-erti qvelaze skandaluri temis shesakheb. Dres telekompania Stereoshi shearagebuli pirebi shevidin. Chventan snurat aris telekompania პირველი სტერეოს და სტერეო პლუსის დამფუძნებელი დირექტორი პროფესორი დავით ზელფილიანი. მოგესალმებით ბატონ დავით, დიდი მადლობა მესმის რომ ახლა სატელევიზიო ეთერებში სასიამოვნოდ არ ხცალიათ. რა ხდება ამჟამად თქვენს ოფისში? ამჟამად ბლოკირებული, ბარიკადირებულია შესასვლელი, თანამშრომლები იმყოფებიან შენობაში და ყოველ წუთს მოველით რომ ეს ავაზაკები ისევ დაბრუნდებიან. Dilamde ყველა ვიმორიგებებთ, მე გადავინაცვლებთ საეთეროსთან სამორიგეოთ, იმიტომ რომ ინსტიტუტის შენობაში აგრეთვე როგორც ისეთ თანამშრომლებს ხელი არ გვინდა შეუშალოთ მუშაობაში და ხვალე დღის განმავლობაში ყველა აღონეს ვიხმართ ის რაც ჩვენ შეგვიძლია. Რატომ დაიწყო ეს კონფლიქტი? თქვენ ხართ დირექტორი დამფუძნებელი პირველივე დღიდან ამ კომპანიასთან. კონფლიქტი დაიწყო როგორც ისეთ მხოლოდ ორი მიზეზი მაქვს სათქმელი. ერთი ის იყო რომ ერთ-ერთი ჩემი კომპანია Stereo Plus-ი გადავაფორმე ჩემ შვილზე რომელიც იტალიის მოქალაქეა და მეორე ის მოხდა რომ 4 კვირის წინ მე თქვენს კომპანიასთან დავდე ხელშეკრულება დაზიანებული აპარატურის აღდგენასთან დაკავშირებით. ან ერთი ამ მიზეზი, ან მეორე. გელა ბეჟუაშვილის როლი მაინტერესებს თუ ამ საქმეში? გელა ბეჟუაშვილი ამ როლ ამ საქმეში არაბითარ შუაში არ არის. კრიმინალი არის ბატონი გელას ძმა დავით ბეჟუაშვილი. ის არის რომ გამოშვებებში გელა ბეჟუაშვილი იყო ნახსენები. შეიძლება თეთყობა იმათ, იმიტომ რომ მე დავით ბეჟუაშვილზეა ლაპარაკი. პარლამენტარი დავით ბეჟუაშვილი. ასე რომ ის გახლავთ ტელეკომპანია პირველ სტერეოში და არა სტერეო პლუსში, რომელმაც თქვენთან დადო კონტრაქტი, მოწილე, საკმაოდ მსხვილი მოწილე, 65%-იანი წილის მფლობელი და მან გააკეთა მთელი რიგი ფალსიფიცირება დოკუმენტებისა, ნუ ცხადია, როგორც მას შეეფერება, ეს მხოლოდ და მხოლოდ მას შეუძლია და ზოგიერთ იმ ჩინოვნიკს, რომელიც დღეს იუსტიციის სამინისტროში მოღვაწეობენ, საჯარო რეესტრში მათ შორის, მოხდა ის, რომ მან ფალსიფიცირება გააკეთა მთელი რიგი და დღეს კიდევ ორი ფალსიფიცირება მოხდა. მე წინააღმდეგ ალბათ მაყურებელი, მე ხარო ჩამოთვალო, დარწმუნებული ვარ თქვენი ეთერი ამას ვერ იტევს, მაგრამ მე გეტყვით დღეს რა მოხდა.
დღეს მოხდა ყველაზე კიდევ უფრო დიდი ქმედება, უკანონო ქმედება მთელი რიგი ჩინოვნიკებისა. Პირველი ის, რომ მე დღეს მივიღე და იტალიელმა პარტნიორებმა დამირეკეს და მათაც დღეს მიიღეს შეტყობინება იმის შესახებ, რომ ტელეკომპანია პირველ სტერეოში დირექტორის გადარჩევის შესახებ გამართება სხდომა, დამფუძნებელთა სხდომა. Გაცნობებთ, რომ 2012 წლის 28 მაისს 15 საათზე გამართება სხდომა. Ხელი მოწერილია ვასილ კობაიძე, ეს ბეჟუაშვილია. ეს არის ის მისი. Რამდენი ადამიანია დამფუძნებელი რა? Რამდენი ადამიანია? დღეს 28 არ არის. Თქვენ არ მიაქციეთ ყურა. Ა, დღეს 28 არის, დღეს 18. Და დღეს ფალსიფიცირებული დოკუმენტაციით შევიდნენ საჯარო რეესტრში და მოახდინეს ვითომ დღეს ჩატარდა სხდომა. Წარმოგიდგენიათ? Კიდე კარგი რომ ხელთა გვაქვს. Ნახეთ 16-ში მივიღე, 28-ში უნდა ჩატარდეს. Ნე. ეს ერთი. მეორე დარღვევა ის გახლავთ, რომ მოსამართლემ დღეს თბილისის სასამართლომ დღეს გამოაქვეყნა წერილი და ჩაიდინა დანაშაული კითხველთა წინაშე, შეცდომაში შეიყვანა მკითხველი. Მან დაწერა, რომ ის საჩივარი, რომელიც ბათო ბეჟუაშვილმა ჩემს წინაშე აღძრა, კანონით მას ენიჭება უფლება ხუთდღიან ვადაში გასაჩივრების, იგი შესაბამისი მოტივაციით ამ შემთხვევაში მოპასუხეს გასაჩივრების უფლებით არ უსარგებლია. Ნუ რას უკაცრავად პატივცემულებო? განჩინება შეიძლება გასაჩივრდეს საჩივრით მისი მხარისთვის გადაცემიდან 5 დღის ვადაში. ეს არის გადაწყვეტილება. Აქ უკვე ხა თარიღი. მე არ მიმიღია. თარიღებში იმენა დავებენი 28-დან 18-ში არის მიღებული გადაწყვეტილება. ოქენ 23-მდე გაქვთ ახლა გასაჩივრების უფლება თუ მოკლედ ტელეკორეანელია. როგორ არის ეს? კი, ყველამ დააშავა. დათო ბეჟუაშვილმა და მისმა ამსონებმა დააშავა იუსტიციის სამინისტროს საჯარო რეესტრმა და დააშავა ხელსვადებ თვითონ სასამართლოს. დღეს მაინც ენება და ნუ შეიყვანდა შეცდომაში. ამაზე თქვენ ბატონო მოსამართლე აგებთ პასუხს. ბატონ დავით, ცოტა გულუბრყვილო კითხვა უნდა დაგისვათ. Როგორ აგებს პასუხს მოსამართლე? თუ მე არ ვიცი. აი, როგორ წარმოგიდგენია თქვენ? როგორ უნდა მოერია? არ, პროკურატურას უნდა მიმართო ალბათ, მაგრამ პროკურატურაც ხო იუსტიციის დაქვემდებარებაშია დღეს, თუ არ ვცდები, ხო? არ ვიცი. ერთადერთი იმედი მე აღარ დამრჩა იმე. ერთადერთი იმედი არის ვანო მერაბიშვილის უწება, იმიტომ რომ ის არ იმყოფება ამის დაქვემდებარება, ანუ კონფლიქტი, ინტერესთა კონფლიქტი ალბათ არ არის. Da, კიდე რა დარჩა? დარჩა ის, რომ აი დღეს რო შემოიჭრნენ 12 კაცი შემოიჭრა დღეს ტელევიზიის ტერიტორიაზე, ხო გითხარით რაც იყო? აქედან 5 ფორმიანი იყო. მე და მაშინვე დავრეკეთ პატრულში, პატრული მაშინვე დაუყოვნებლი მოვიდა. Და რა, არაფერი. Ეს ყველაფერი ძალიან გოს. არაფერი, მაშინვე წავიდა. ეს ყველაფერი ძალიან გოს მაესტროზე გავითარებულ მოვლენებს, არც ისე დიდი ხნის წინ, როდესაც ტელევიზიაში შეიჭრნენ ადამიანები, მათ შორის ზოგი ფორმიანი, ზოგი უფორმო, ზოგი შეარაღებული, ზოგი არა. ეთყობა აპრობირებული წესია, მე არ ვიცი, მაგრამ იცოდეს რა ყველამ. აი ხო ბეჟუაშვილო შეგაკვდები, მაგრამ არ მოგცემ საშუალებას. არ მოგცემ საშუალებას. შენისთანები ვერ გაიხარებენ საქართველოში, იმიტომ რომ წერი ხარ საქართველოსი. მადლობა ბატონო დავით, მე მგონი ყველაფერი გასაგებია ხო. იმედია რომ თქვენ სიმართლის დამტკიცება შეძლებთ. 28-მდე პრინციპში დრო არის. თუმცა ეს აღარ მუშაობს. არა, უკვე შეცვლილი აქვთ. შეცვალეს დღეს ვადა, ფალსიფიცირება გააკეთეს და უკვე შეცვალეს ყველაფერი. Ერთი კითხვა მინდა, უბრალოდ კიდე ერთი რაღაცა მინდა კითხოთ. ტექნიკასთან დაკავშირებით, მეცხრე ხის ტექნიკასთან დაკავშირებით. რა ჭირდება ამ ტექნიკას? ტექნიკა ცალსახად, როგორც ჩემი ასევე უცხოელი ექსპერტების მიერ, უკვე შეფასება მივეცით ამას, ცალსახად დაზიანებულია გარეშე ზეგავლენით. არ არის დაზიანებული ტრანსპორტირებისას და არ არის ფაბრიკის ბრაკი. წუმი. სხვა ვერაფერს გეტყვით. თქვენ თვითონ დააზიანეთ თუ სხვამ დააზიანა, ეს უკვე გამოსაკვლევია. ჩემამდე მოვიდა დაზიანებული და ცალსახად დაზიანებულია გარეშე ზეგავლენით, ზემოქმედებით. ეს არის ნადები ველებით და ნადები პოტენციალებით. დიდი მადლობა ბატონო დავით. დავით ზილფიმიანი, ტელეკომპანია სტერეოს და სტერეო პლუსის დამფუძნებელი დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი. ამის იმედი მაქვს, რომ შეძლებთ თქვენი სიმართლის დამტკიცებას. მადლობა. დარწმუნებული ვარ.